გადაცემა GDS-ის წამყვანს 18+-ის თუ რა ქვია 18 დინა 18. დინა 18 მინდა მან გახსნას ერთი ნომინაცია. როგორ არა ამოდი, წამოდი. არა მე როგორ გაკადრებ შენ სცენაზე ამოსვლას, მე პირიქით მინდა რომ ჩამოვიდე, მაგრამ მოდი მოგეხმაროთ თხოვს. აპლოდისმენტები. მივესალმოთ. გადაცემა განვითარებული აპლოდისმენტებს არის. გადაცემა 18+-ის წამყვანი. რა წამყვანი რის წამყვანი კაცო? ტელეკომპანია GDS-ის ჟურნალისტი. ბატონი რობერტ დინა 18-ის წამყვანი, აბა დინა 18-ის ჟურნალისტი. დინა 18 რობერტო რობერტო მავანი აპლოდისმენტები. შენ ნომერ 18-ში ცხოვრობ? არა. არა, იმიტომ რომ იქით გვერდზე 51 ნომერში მე ვცხოვრობ და მაგ მე 51-ში? 51-ში. სხვა ნომერი არ იყავი შენ? მე ხუთში ვიყავი და მერე გავცე 51-ში. სადღაც სხვაგან იყავი. არა, ხუთში ვიყავი. კენ შენ არ იყავი? კენ შენ იყავი თუ კაია, მე დეპუტატობის კანდიდატი ვიყავი. რობერტო მავანი, მას ასე გახსნელი კონვერტი, ეს არის წლის დუეტი. კი, და მინდა რომ გამოვლინო. ასე არ წლის დუეტი. ოქროყანის აღმართი, ქეთი ფარესაშვილი, ლაშა ღლონტი. ქეთი ფარესაშვილი და ლაშა ღლონტი, წლის დუეტი. დიდი მადლობა რობერტო მავანი. მავანი. გთხოვთ ქეთი, აი უნდა მოდი ამოიყვანე ჩვენი გამარჯვებული ამ ულამაზესი კაბით. ქეთი, აი მიეცი ჯილდოები, მობრძანდით, უმშვენიერესი კაბა გაცვია. ვისი რობერტო კავალის ხო? არა, ეს კაბა არის თინათინ მაღალაშვილის და მადლობა მას. ჩემი თინათინი აქ ხო არ? არა, არა. არა ვიცი. ვერ მოვიდა. აი ჩაიბარე რობერტო მავანისგან, რობერტო კავალის კერდა თინათინ მაღალაშვილის კაბის საუკეთესო. აქ როგორც ყოველთვის არავინ არაფერი არ იცის. ქეთი, ლაშა ღლონტი, შენ თავისუფალი ხარ, დიდი მადლობა. ხო შედგა სიუჟეტი ძმაო? გაიხარე. რა გაიხარე, გადაიხადე იქ.